Germany we have a program, it's Craftsmen Without Borders, and they bring me in contact to Elements Constructions, that they have the idea, similar like in Germany, to build up a vocational training center for construction. Element Construction-ის სასწავლო ცენტრი გერმანიის ხელოსანთა პალატასთან ერთობლივად ახორციელებს ორწლიან სასწავლო პროგრამას, რომელიც დაფუძნებულია გერმანულ მოდელზე, სამუშაოზე დაფუძნებულ სწავლებაზე, სადაც ჩვენი სტუდენტები მიიღებენ როგორც თეორიულ ცოდნას, ასევე პრაქტიკულ უნარჩვევების გამომუშავებას. თეორიული სწავლება ჩატარდება ჩვენი Element Construction-ის სასწავლო ცენტრში, პრაქტიკული სავარჯიშოები ჩატარდება უშუალოდ რეალურ სამუშაო გარემოში. ამ პროგრამას სრულიად წაუყვება ჩვენი გერმანელი ექსპერტი შტეფან ფელდმაიერი და ორი წლის შემდგომ ჩვენ სტუდენტებს მიეცემათ როგორც სახელმწიფო სერტიფიკატი, ასევე საერთაშორისო სერტიფიკატი. Element Construction-მა და გერმანული ხელოსანთა საბჭომ გადაწყვიტეს ორწლიანი კურსი ჩაეტარებინათ საქართველოში, რის შედეგადაც სტუდენტები გაივლიან როგორც თეორიულ, ისევე პრაქტიკულ ცოდნას. თეორიული ცოდნა ძირითად შემთხვევაში ჩატარდება Element Construction-ის სასწავლო ცენტრში, ხოლო პრაქტიკულ ცოდნას ისევე როგორც აქ გაივლიან, ასევე უშუალოდ ობიექტებზე. ჩემი როგორც კურსის მონაწილის იდეა არის გავხდე კონკურენტუნარიანი მცოდნი კადრი. ჩემი მიზანი და მოლოდინი არის შემდეგი, რომ ის ცოდნა, რომელსაც მივიღებ მე ამ ორწლიანი კურსის მანძილზე, რომელიც შედგება ოთხი სხვადასხვა ეტაპისგან, ჩემი თეორიული ცოდნა შემდეგ გადავიტანო პრაქტიკულ სამუშაოში და პრაქტიკულ ცოდნაში.